მე პრინციპი რის უნდა იყოს თავისუფალი ვენები კლუბობდა რაღაც ქონდა ხედავდა. ეს что сразу надо. მაგალითად ეს მე ხვალ მივალ პალუბომო მე დილიდან გავალ. ლევანასთან რა ვიცი მე თუ გინდა მივიდეს მე ხვალ მინდა იქ იმ საავადმყოფოში რა. ბიჭო იქ იმ სანახავად მივდივარ იმის გოგას ცოლი და იმაზე. ხო, ეგ არის, ხო. მაშინ, კაროჩე, ჩვენ უნდა მივიდეთ გეტა პირველისთვის. ბიჭო, პრინციპში რაც უნდა დახვედრა ტაქსის პული მიეცი და იუსტიციის სახლიდან პირდაპირ გავალ სახლში. ესე ცენტრალური განწყობას გვაქვს, გარაჟიც გვაქვს, საზაფხულო და სხვენი. უნდა შევავსო ფორმულარი და იქ ჩავწერ. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ლევან მირზოიანმა გააკეთა განმარტება იმის შესახებ, რომ აქამდე გადაწყვიტა სანქციების დაწესება ვირუსთან დაკავშირებით იმის გამო, რომ არ არსებობდა ლაბორატორიული სტანდარტი, მისი თქმით, კანონპროექტზე მუშაობა უკვე დასრულებულია და თითო სამართლის პასუხისმგებლობა დადება რეალიზატორების, აგრეთვე განსაზღვრავების ასევე იმ პირების, რომლებიც ნივთიერებას დაამზადებენ. მე უბრალოდ მე მივალ გეტა ოთხი რა. ხო რა. გაჭირდება ერთი 10-15 წუთი გამარჯვებას.